Shida partiuli democrații imitația oțnebis evreps problemat rusul canos care iar da ucires Ivanishvili scheli suplebam ceule bis poziția zia sakmeps. Chachi baia da Iobashvili mtavrobashi Khelashvili ki parlamentchim ceule bis statusit gaagzeleben sakmianobas. Utsnobia Sergeenko sakitkhis majoritaria da oțnebas umravlesobis rigebis shesavsebat archevnebi dasjirdeba. Krizisi romelis martul partiaši daiqo martis aktsieps ukavshirdeba, magram tu deputatebs protesti da tsinaagmdegoba realuria da ara formaluri ურჩობა გაცილებით ეფექტური პარლამენტში დარჩენა და უმრავლესობიდან გასვლა იქნებოდა. ცვლილებები ამ ფორმით კი პარტიას დისკომფორტს არ შეუქმნის. ოცნება საკანონმდებლო ორგანოში უფრო მორჩილ დეპუტატებს შეიყვანს. ნინო ვარძალაშვილი მოგუყვება მეც საკადრო ცვლილებების შესახებ. Chanishnuli sa procedura sa kitxta komitetis xtoma romelzec akhamde shetanili sakitxebidan ori sakitxi iqo dafiksirebuli es pirli sakitxi aris ganatlebis ministra Danishnuli Georgi Amilakhvaristvis sheqveda uplebamoslebis da aseve safinanso komitetis tavshomaristvis Irakli Govzanadzesis sheqveda uplebamoslebis parlamentis mandatis tumtsa dghis bolus snobili gaxta rom kidev sami deputatis uplebamoslebis sheqvedastan dakavshirebit imshelebs khval sa procedura sa kitxta komiteti es deputatebi არიან გიორგი ხელაშვილი პირველი რომელიც გადაინაცვლებს პარლამენტის თავმჯდომარეს ჩეულად გააგრძელებს ის საკანონმდებლო ორგანოში მუშაობას რაც შეეხება ვლადიმერ ჩაჩიბაიას და ნინო იობაშვილს ვლადიმერ ჩაჩიბაია არის უკვე დანიშნული თავდაცვის საკითხებში პრემიერის მრჩევლად ნინო იობაშვილი კი საგარეო საკითხებში პრემიერის მრჩევლად გააგრძელებს მუშაობას ეს ინფორმაციები უკვე დადასტურდა როგორც პარლამენტის ასევე მთავრობის ადმინისტრაციის მხრიდან და ეს არიან დეპუტატები გამოკლებული Georgi Amilakhvarisa, problemat ma khari ar dauchres bizot kentis qarshi monatsleoba ar miigas, egret sodebul rusul kanon proyektan dakavshrebit pirvali mosmenis dros, tumtsa amave kanon proyekts khari ar dauchra da kentis qarshi monatsleoba ar miigo David Sergeenkom, romlis bedi amdromde aris gadauqveti, radgan is aris majoritari deputat da choda ganskhovobulat rgas misi sakitkhi mas ver chaanatsleps otsneba da kidev ert deputati visan dakavshrebitats na miigos otsneba gaetsqodeleba, es aris millionertasi da otsneba deputatebis Elguja Gotsiridze is aris partiuli si deputati tumtsa amdromde otsnebas ar utkvams ras upireps Elguja Gotsiridzes da autoebs tu chamoartmes masats saparlamento mandat da sad gaagzeleps Gotsiridze mushaobas meston vitkhov magas meston vitkhov ro parlamentidan gavide ჯერ კიდევ მეათე მოწვევის პარლამენტის დეპუტატი ვლადიმერ ჩაჩიბაია ფორმულას უდასტურებს, რომ საკანონმდებლო ორგანოდან მთავრობის ადმინისტრაციაში გადაინაცვლებს. პრემიერ-მინისტრის მრჩევლად გენერალი ჩაჩიბაია უკვე დაინიშნა. ის ფორმულასთვის მიცემულ სატელეფონო კომენტარში ამბობს, რომ საკადრო ცვლილება მისი სურვილის საფუძველზე ხდება. ჩაჩიბაიას თქმით, მას საპარლამენტო საქმიანობა აღარ სურს. ის ერთ-ერთია უცნების იმ დეპუტატთა შორის, რომელიც ეგრეთ წოდებული რუსული კანონპროექტის კენჯისყრის დროს სხდომათა დარბეზში იყო, თუმცა კანონპროექტს მხარი არ დაუჭირა. Შეულად ხო, რა ვიცი, ახლა მე საპარლამენტო ცხოვრებისთვის უკვე დავიღალე. მანდატს ავტოებს კი. პარლამენტის წევრის მანდატს ტოვებს და მთავრობის ადმინისტრაციაში ინაცვლებს ოცნების კიდევ ერთი დეპუტატი, რომელმაც ეგრეთ წოდებული რუსული კანონპროექტის კენჭისყრაში მონაწილეობა არ მიიღო. ნინო იობაშვილი ფორმულას უდასტურებს, რომ მას უმრავლესობის დატოვება სურდა. ის 7 მარტის პლენარული სხდომის შემდეგ აღარც საკანონმდებლო ორგანოში გამოჩენილა. Parlamentis tsevris mandatis garishercheba otsnebis kidev erti urchi deputati Georgi Khelashvili, romelmats egre tsodebul rusul kanonproekts mkhari ar dauchira. Shalo Babuashvilis mrchevlat gaagzeleb sakanonmdeblo organoshi mushaobas. 7 martis kenjisqlis shemdeg mediastan artsis gamochenila. Sakadro gadaadgilebebze informatsia telekompaniya Imetma gaartsela. Kharibashvilis akhlo danishnuli mrchevlebis shesakheb informatsia daadastura mtavrobis administratsiam. Საკითხი დადგება მას შემდეგ, რაც ოფიციალურად შეუწყდებათ უფლებამოსილება იმ დეპუტატებს, ვინც განცხადება დაწერა ან სხვა თანამდებობა დაინიშნა. თუმცა თქვენ იცით ხო, რომ სიტგი წევთა ეს ადგილმონაცვლეობა? რა თქმა უნდა, თანახმა იქნებით. ანუ თქვენ არ გაქვთ არანაირი უხერხულება ამ რუსულ კანონპროექტთან დაკავშირებით, რამდენადაც ხვდები, რადგან ზუსტად საკითხი სანაჭემი უფლებამოსილება იქნება ცნობილი. Უკვე ცნობილია, ვინ დაიკავებს მანდატ შეწყვეტილი დეპუტატების ადგილს პარლამენტში. მათ შორის სავარაუდოდ იქნება თენგიზ შარმანაშვილი და მეცხრე მოწვევის ეგრეთ წოდებული ამბოხებული დეპუტატი მერაბ ქვარაია. პარტიული სიით ადგილმონაცვლეობა უწევს პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტის აპარატის თანამშრომელს სალომე ქურასბედიანსაც. ის გუნდის გადაწყვეტილებას ელოდება.
Da, tu cei poziții rogori absurd, să cam de blocul niște totuma, tu ar absurd. Da, el debit cum undis cadet roti de băsat. Ai rost datorul, dar rost atrisesc și dar nu mai știu nimic decât tot imi. Și ajungi robi tarc, conia te amaze ca om comunicația gunțtan. Rost datorul, dar atrisesc și. Da, și cu bătut numera atrisesc și da. Am îți amgit holobram, condet comunicația. Როგორც ჩანს, ოცნებას ერთი დეპუტატით უმრავლესობის შემცირება არსურს, რადგან ამ დრომდე უცნობია, რას გადაწყვეტს მმართველი პარტია საბურთალოს რაიონის მაჟორიტარ დეპუტატთან დაკავშირებით. რუსული კანონპროექტის განჯისყრაში მონაწილეობა არც დავით სერგეენკო მიიღო. Ორაიმე გადაადგილება იქნება გუგის ფარგლებში, ამასე ინფორმაციას გაგიზიარებთ სათანადო დროს. სათანადო დროს. Opoziției შეფასებით ოცნება urc deputatebs gis, mat sa parlamento mandats artmevs da sva samsakhurchi gadakhavs. Khelisuflebis oponentebis azrit ოცნება partiuli sidan mat upro damjeri kanomdevlebit chaanatsvlebs. Folos შეიძლება საკუთარი თავის, არ ვიცი, მასხრა თაგდება უწოდო, რომ პარლამენტის წევრი თანხდება, რომ ბანდატი დატოვოს და წავიდეს და მრჩევლად გადავიდეს, რომელიღაც არ ვიცი, მნიშვნელობა არ აქვს, პრემიერი იქნება თუ რომელიმე სხვა. ამიტომ ეს ყველაფერი აჩვენებს, რომ ქართული ოცნება რეალურად არანაირი პოლიტიკური პარტია არ არის. Მე მახსენდება ირაკლი სესიაშვილის გაშვება პარლამენტიდან, როდესაც მას პრემიერის მრჩევლობა შესთავაზეს უსაფრთხოების საკითხებში სიმართლე კითხეთ არ ვიცი ხა იაკლის ესეშული კვლავ მუშაობს იქ თუ არა თუმცა არავის არ ახსენდება რომ მას თავრობაში იარა და თავის საქმე რაშიც ხელფას სავარაუდოდ უხდიდნენ გაეკეთები და ამიტომ ეს არის ასე ვთქვათ განრიდება რუსულ კანონპროექტს მხარი არ დაუჭირა ირაკლი კოვზანაძემ რომელიც ასევე ტოვებს ოცნებასა და პარლამენტს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარისთვის უფლებამონაცვლეობის შეწყვეტის საკითხს ხვალ საპროცედურო საკითხთა კომიტეტი განიხილავს რუსული კანონპროექტის კენჭისყრაში მონაწილეობა არც ოცნების მილიონერ დეპუტატს ელგუჯა გოცირძეს მიუღია უცნობია რას გადაწყვეტს მასთან დაკავშირებით ივანიშვილის გუნდი.